დიმატრობენ უცა ესეთი საინტერესო სიახლეებისთვის მეც მაქვს სიახლე ჩვენი მაყურებლებისთვის განსაკუთრებით მათთვის ვისაც ექსტრემალური შეგრძნებები უყვარს განსაკუთრებით 6 ივნის ბორჯომის რაიონში გამართა სოფელ ჩიტახევში გამართა სამცხე ჯავახეთის მუნიციპალიტეტის ჯომერდობის რეგიონალური ტურნირი ტურნირში 8 გუნდი იღებდა მონაწილეობას შეჯიბრს GDS დილის ჟურნალისტებისგან შემდგარი გუნდი შეუერთდა თუმცა მალევე გამოეთიშა სამწუხაროდ მდინარეზე სპეციალური აღჭურვილობით შეზღუდული შესაძლებლობები მქონე პირებიც დაეშვნენ. ფინალში ერთმანეთს ასპინძის ახალქალაქის და ნინოწმინდის გუნდები შეხვდნენ. პირველი ადგილი ასპინძა დაიკავა, მეორე ადგილზე ნინოწმინდა, შესაბამისად მესამეზე ბუნებრივია გავიდა ახალქალაქი. ჩიტახევში ასევე გაიხსნა ახალგაზრდული ბანაკი, სადაც 40 ადგილობრივი ახალგაზრდა მთელი ზაფხულის განმავლობაში პროფესიონალ ჯომარდელებთან ერთად ივარჯიშებს. ეხ როგორ ვაკლდი ჩვენ გუნდს? Როგორ ვაკლდი? სწორედ ჩვენ გუნდს ხედავს მაყურებელს. სამწუხაროდ მალე გამოვეთიშეთ კონკურსში. თუმცა შემთხვევაში მთავარი მონაწილეობა. მე ნიჩობს არ ხმარობ ხელით. ხელით. მეც კარგად გამომივა ხელით. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ აი ეს პირველი ბანაკი რომელიც ახლა იხსნება დღეს სოფელ ჩიტახევში იყოს ასე ვთქვათ პიონერი მიზანი არის საბოლოო ის რომ ამ ბავშვებიდან აირჩეს პროფესიონალი ჯომარდელები რომლებიც დასაქმდებიან სხვადასხვა კომპანიებში ჯომარდულ კომპანიებში ხალხაზრდა დეპარტამენტმა მოაწყო დღევანდელი ტურნირი მისი ორგანიზებით მოხდა ჩართულები იყვნენ სამცხე ჯავახეთის მოსახლეობა, მუნიციპალიტეტები, მე ვფიქრობ ეს ტრადიცია დამკვიდრდება და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ჯანსაღცხოვრებას არაფერი არ ჯობია. გახარებულები ვართ ყველა. ჩემთვის პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ჯომარდობაში მივიღე მონაწილეობა და ვფიქრობ, რომ ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი სპორტი გახდება ამის შემდგომ. მაქსიმალური ადრენალინი გამოიყო, მაქსიმალური სიამოვნება მივიღეთ და ამაყები ვართ ჩვენ.